ხო მოგეწონა? ხო რა, რა საღებავი აღარ იყო ის უკან რელსები რო არ მიახატა. რა ვიცი, რაც არის ეგ არის რა. დაგენეძლავები ახლა მაგის ეს და ის რომ იმ ნახატს უყურებს. ზამო. კარგი რა მიშაძი. ისევ ამ ნახატს უყურე? რატო არ აქვს ეს რელსები უკან, რატო? არ დაჭირდა და არ დახატა. მაგის ნახატები მე ნამდვილები მაქვს ნანახი მუზეუმს რო ვაკეთებდი, დილო ხო გახსოვს? მაგასთან დათვი დათვს არ გავს და ლომი ლომს. სიგარეტი გაქვს? ისე მართალი ხარ, ხო იცი? ლიანდაგი თუ არ იყო რა ფრა მევიდოდა მაქანე მაიმატარებელ. თუ მახა გამეიარა და წეიშალა თუ რა ფრა იფიქრა მაგან. აი აქ ნახატი გედო. მატარებელი რო იყო რა, რელსები რო არ აქონდა. აა კი, გააკიდე? კი, როგორ არა. მან ნახე აბა. გაგირძ. ხო, ეგ არის, ხო. როგორ აყიდე? სამი თუმანი უნდა. აი სურათი მოგიტანეთ საჩუქრად. ნიკალა ფიროსმანის ნახატია მატარებელი. ამას რო უყურებ, იცით, ჩემ პატარა ბიჭი მახსენდება. აი მაშინ პატარა რო იყო ხო ჭუჭა. არ ვიცი რატო.